21 თებერვალი გიდების საერთაშორისო დღეა. თარიღთან დაკავშირებით გორის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში მუნიციპალიტეტში მომუშავე გიდებთან შეხვედრა გაიმართა. უკვე ტრადიციად ქცეულ ღონისძიებაზე მოწვეულნი იყვნენ გორში არსებული მუზეუმების გიდები. მათ მადლობის სიგელები გადაეცათ და ხაზი გაესვა ამ დღის აღნიშვნის მნიშვნელობას. გიდების საერთაშორისო დღე 1985 წლიდან მსოფლიო სასამდე ქვეყანაში აღინიშნება. საქართველო 2010 წლიდან შეუერთდა ამ დღის აღნიშვნას, ხოლო გორში 2019 წლიდან აღინიშნება. ნება მომეცით თქვენი ტელეეკრანიდან მიულოცო საქართველოში მოღვაწე ყველა გიდს გიდების მსოფლიო დღე და განსაკუთრებით ჩვენი მუნიციპალიტეტში მომუშავე ყველა გიდს. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ჩვენ უკვე 2019 წლიდან ვატარებთ გიდების დღისადმი მიძღვნილ შეკრებას, სადაც გიდებს ვუსმენთ მათ მიერ გაწეული მუშაობის შესახებ, ესალმებიან ხელმძღვანელი მუშაკები და გადაცემენ მადლობის სიგელებს. დღესაც ანალოგიურად შეკრება გვაქვს გიდების. მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით გორში 50-მდე გიდი მოღვაწეობს სხვადასხვა მუზეუმებში და სხვადასხვა ტურისტულ ლოკაციებზე და ჩვენ აბსოლუტურად ყველა მოვიწვიეთ დღეს, გვინდოდა რომ მათთვის მადლობა გამოგვეცხადებინა და ზუსტად მადლობას ვუცხადებთ ყველას კარგი ნაყოფიერი აქტიური მუშაობისათვის, რადგან ტურისტები ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი გიდების მომსახურეობით, მუზეუმების მომსახურეობით. დღეს აღინიშნება გიდების საერთაშორისო დღე. ყოველწლიურად, ასე ვთქვათ, გვილოცავენ გიდებს ამ დღეს და ავღნიშნავთ ხოლმე და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გორის მერიას, ასევე საკრებულოს და ტურიზმის განყოფილებას.